მოგესალმებით, დიდი ჯიზე. 2020 წლის ყველაზე საშიში ვირუსი, პანდემია, რომელიც სიკვდილით სრულდება უმეტეს შემთხვევაში. საზოგადოების ნაწილი გამუდმებით ეძებს ხალხს, რომლებიც არიან დაინფიცირებულნი, ან იყვნენ, როგორ გამოჯამთელდნენ, ან რა სიმპტომები ჰქონდათ. თუმცა საქართველოში ასეთი ადამიანების პოვნა ძალიან ძნელია, რადგანაც მათი უმეტესობა თვლის, რომ თუ იტყვიან ინფიცირებული ვიყავიო, საზოგადოების მხრიდან ბულინგის მსხვერპლი გახდებიან. Tumca 20 წლის ბათუმელი ლიკა ყველაფერზე საჯაროდ საუბრობს. Გამარჯობა, ბევრს აინტერესებს კორონავირუსის შესახებ. მზად ვარ მოგიყვეთ ჩემი ამბავი. Მე არც მცხვენია და არც იმის შიში მაქვს, რომ დაბულინგების ქვეშ მოვექცე, რახან კორონა მჭირდა. Როგორც ბევრი ფიქრობთ, ცხოვრობ ბათუმში. Машин როცა ჩემს ახლობელს დაუდასტურეს, ვისთანაც შეხება მქონდა გადამიყვანეს იზოლაციაში. 4 დღის შემდეგ დამეწყო სიცხეები 27-38 შორის. Გულის რევები, პირის სიმშრალე, სახსრების ტკივილი. Გამიკეთეს ტესტი და აღმოჩნდა დადებითი. Ზუსტად 16 დღე მკურნალობდი. Დამჭირდა ჟანგბადიც, რადგან სუნთქვა მიჭირდა. Წარმოიდგინეთ, ისეთი ხველება მქონდა, გეგონება ალერგიული ხველება აქვსო. Ვერ ვჩერდებოდი, ამოსუნთქვა მინდოდა და ხველება არ მიჩერდებოდა. Რომ შეწყდებოდა თავის ტკივილით კვდებოდი 6 დღე. Ისე ცუდად ვიყავი, გულის თითოეულ ფეთქოს გრძნობდი. Რა თქმა უნდა, არ ვიცი რა წამლებით და გადასხმებით მიმკურნალეს და რომ ცვიცოდე ვერ გეტყოდით. 6 დღე არაც გამომწერეს სახლში, მაგრამ თვითიზოლაციაში 2 კვირა ყველასგან შორს. ექიმები ამბობდნენ, რომ ვირუსი შეიძლება განმეორდეს, ამიტომ 2 კვირა ყველას გარეშე იძექი სახლშიო. Და კი ხალხო, ვირუსი მართლაც არსებობს. გთხოვთ და რჩეთ სახლში. Არც კი განახოთ ღმერთმა ის დღეები, რაც მე გამოვიარე. Ყოველი გათენებული დღე მიხაროდა, რომ ისევ ცოცხალი ვიყავი და ყოველი ამოსუნთქვა დავაფასე. Ხავთ რომ გაუფრთხილდეთ საკუთარ თავებს და საყვარელ ადამიანებს, ამიტომ დარჩით სახლში. წერს სოციალურ ქსელში კორონავირუსის ჯგუფში ლიკა. Უფრო დეტალური ინფორმაციისათვის ჩვენ დაუკავშირდით ლიკას. ჩვენთან საუბარში კი ის ამბობს: კარანტინში როცა ვიყავი, რა თქმა უნდა, სრულიად მარტო ვიყავი. კარებთან ერთჯერადად მიტოვებდნენ საკვებსა და წყალს. Ყოველ 2 საათში სანიტარი ასუფთავებდა ჩემს ოთახს და საპირფარეშოს. დადასტურების შემდეგ გადამიყვანეს საავადმყოფოში. Телефони чайбара ეგთანმა. ექიმები სულ მომხნევებდნენ, მაგრამ ეტყობოდათ, რომ დიდი ემოცია და შიში ქონდათ. Моглет ყველა ერთად ვცდილობდით ემოციების დაძლევას პირველ რიგში. Რაც შეეხება ინფიცირებულს, ინფიცირებული იყო ჩემი მეზობელი მოხუცი ქალი, რომელმაც ანგარიში შევსება მთხოვა ტელეფონზე. ჩავედი, ფული გამოვართვი, ჩავურიცხე და დაუბრუნდი სახლში. Სულ ეს იყო. ამის შემდეგ გადაგვიყვანეს კარანტინში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირა და არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.